საღამომშვიდობისა. სკანდალური ისტორია, რომლის შესახებაც კურიერის წინა გამოშვებებში მოგითხრობდით, გრძელდება. სამომშვიდობისა რუსთავ ორის პირდაპირ ეთერში 12-ის ნახევარზე ეთერში ღამის კურიერი და გიორგი სანაია. კანო ბეიკერის ფორმულის პრეზიდენტის ირაკლი დუღუში. სამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ ღამის კურიერს 30 ივლისის დღის მთავარ თემებს, ეკახო ფერია წარმოგიდგენთ. პრეზიდენტ შევარდა უკრაინის ოპოზიცია ყველაზე მაღალხარისხიანი ყალბი დოლარის კვალი კავკასიაში მოდის ბანკნოტებს სპეციალური აპარატურაც ვერ არჩევს სუპერ ყალბი დოლარის და მესიჯი იყო რომ ის ახლობით 1% ეკონომიკურ ზრდას ეთერში აკურიერი 9 საათზე საღამომშვიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 3 საათზე შვიდი მანქანა დაიწო შეერაგებული თავისი ყიაცა დავითარება სოფელ ახმაჩი სადაც ქართველების სახლების ეს დროშებით საშია თუ არ რომლებიც ქალაქში მუშაობენ ეთერში კურიერი 9 საათზე დიანა ჯოჯუასთან დიმიტრი ობოლაძესთან და ზაალ უმაშვილთან ერთად გამოდევნა 1 საათის განმავლობაში კურიერი ისელი ისტორიკოსების კვლევა ბრიტანეთის სამეფო გვარს ქართული ფესვები აქვს მე შემდეგ მითხრები ევროპასთან მორი კუთებით დაეხმარება ეთერში კურიერი 9 საათზე დავით კიკარიშვილთან და დიანა მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 8-ზე. გამარჯობა, ეთერშია კურიერი 10 საათზე, ახალ ამბებს მე ნათია გოგსაძე. We'll be right back.
მოგესალმებით, თქვენ უყურებთ კურიერს 12 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი. ბაშულთან და დიანა ჯოჯუასთან ერთად. საამშვიდობისა მიხეილ დვალიშვილი დღეს კურიერთან იმ შე ეთერშია კურიერი 9 საათზე. შეგურიერი 9 საათზე საღამო მშვიდობისა 13 წელი ამ სტუდიიდან გესალმებით და დღეს იმაზე მეტად ვღელავ ვიდრე მაშინ როდესაც პირველად ვთქვი ეთერში აკურიერი 9 საათზე სწორედ საქართველოს ზეიმობს დღეს ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეა. 10 წლის წინ 1918 წლის 26 მაისს საქართველოს ეროვნულმა საბჭომ დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. დილიდან საქართველო მთელი მსოფლიოდან მილოცვებს იღებს. შვიდი მეგობარი ქვეყნის პრეზიდენტი თბილისშია. მათ დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს საქართველოს თავისუფლების მოედნიდან მიულოცეს. ყველაზე შთამბეჭდავი ლიტვის პრეზიდენტი იყო დალია გრიბაუსკაიტე. საქართველოს მოქალაქეებს ქართულ ენაზე მიმართა. თქვენ უყურებთ კურიერს 8 საათზე. კურიერმა ექს ეთერშია კურიერი 10 საათზე, ახალ ამბებს მარიკა გოცირძე გაგაცნობთ. ისმე ტრაგედია ხალხსა ეთერშია კურიერი 9 საათზე გურამ როგავასთან ერთად საღამო მშვიდობისა ეს კურიერია წარმოგიდგენ 19 სექტემბრის მთავარ ამბებს ყურებთ კურიერს 5 საათზე მოკლედ დღის თემები. ეთერშია კურიერი 6 საათზე ახალ ამბებს თამარ რუშაძე გაგაცნობთ. ანონიერი კურდი კახა შუშანაშვილი სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ 2-დან 1-ი საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესების რა არჩევანი აქვს დევნილებს მინისტრის დავალებით სააგენტოში შეიმუშავა გეგმა და შეესთავაზა ორი გზა თავრობის შეთავაზება იძულებით გადაადგილებული პირების მოთხოვნაზე მოიძიეთ მიმდინარე მშენებლობები სადაც 200-მდე ბინა და მათთან ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს ეთერშია კურიერი 9 საათზე ნათია ლაზაშვილთან და სანდრო სანაიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 9 საათზე დღეს 24 იანვარია, გიყვევით დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობის. კურიერი
ყაზახეთის საზღვრიდან კორდაის გამშობი პუნქტი წერტილი, სადაც საერთაშორისო მედია მუშაობს. ომიკრონი რეკორდული სისწრაფით ვრცელდება, 600 დადასტურებული შემთხვევა და ექიმების პროგნოზი. შესაძლებელი ინფიცირების ციფრი 15-20000 ფარგლებში მერყეობს. სახელმწიფოების ეთერშია კურიერი 9 საათზე თამარ ურუშაძესთან ერთად. კურიერი მსოფლიოს ცხელი წერტილიდან, ყაზახეთის საზღვრიდან და ექსკლუზიური კადრები კორდაის გამშვები პუნქტიდან, რომელიც ახლა საერთაშორისო მედიის დისლოკაციის ადგილია.